çetire batuara batumiz ganaşeniyane biz gengegmak erzo interesebs batumi sakreblo xmaurianis xdomis molodinshia deputatema khalakis ganvitarebis dokumentze unda imjelon sadats pirdapir tseria rom ambasadoris proekti bulvaristvis saptxi shemtsvelia tumtsa irkova rom shesadzlo es chanazeri proektidan saerto damoiqon kholod imis gamo rom kherisuflebasna daakhlobuli kompaniis suruli dagmaqopildes gegmis shemushaobistvis byudzhetidan tslebis tsin 9.5 milioni daikharja opozitsia ki dartsmnebulia rom proektis shetsvlis direktiva aqaris mtavrobis mititebit xteba Batumis ganaşeniyanebis gegma, romelshits 9.5 milioni daikharja da sadats tetri shavze tseria rom ambasadoris proekti bulvaristvis sheusabamoa, shesadzloa chanatseridan gakres. Batumis sakrebulo am sakitxtan dakavshirebit khval imshjelebs. Dokumenti romelshits khalakis byudzhetidan 500.000 lari gamoiqo savaraudot, rigi chinovnikebis nebasurvils moargeben. Gengegmis saavtoro jgupi romelits proektze 2 tslis ganmavlobashi mushaobda miichnevs rom sakhelmtsipos Hridan mskavsi chareva daushvebelia. Chven tvit rom daushvebelia Batumis ganashenianebis gegmidan iseti mskhvili obyekti, rogorits aris ambasadori iknes amoghebuli da ubrod tvali da khuchos ganashenianebis gegmam amkhala territoriaze. Praktikvat ver dainakhos amkhala territoria. Opozitsia dartsmnebulia rom sakrebuloshi gengegmis proektis shetsula aqaris mtavrobis tavjdomaris Tornike Rijvatsis mititebit xteba. Shishoben rom khalakis ganashenianebis gengegma kartul otsnebastan daakhloebuli kompaniebis biznes interesebs etsireba. Dokumentidan ambasadoris amogeba martvel guns khelpekhs uxsnis rom momavalshi tavisi shekhedulebisamebr imokmedos da proektidan amoiqos matvis arasasurveli shenoba nagebuba. Am shemtkhovashi Batumis bulvaris ganashenianebis gengegma მხოლოდ ფორმალური სახე ექნება. ამ გეგმაში არანაირად არ არის საუბარი იმაზე, რომ ეს ტერიტორია იყოს დანგრეული, მოგეხსენებათ, რომ სამართლებრივად ეს ტერიტორია სამწუხაროდ არ ეკუთვნის ბულვარს. გამომდინარე აქედან, ბაუ დიზაინი ვერ გასცემდა რეკომენდაციას ამშენებლობის დანგრევაზე და მხოლოდ და მხოლოდ შემოიფორგლა სიტყვეთის შეუსაბამო, თუმცა ესეც კი მათთვის გახდა პრობლემა. რადგან გამოჩნდა ქართული ოცნების პოზიცია, რომ ბათუმს არანაირი გენგეგმა არ ექნება, ბულვარის გენგეგმაც ფორმალური ნაწილი გახდა მათთვის. ნახეთ, რომ ამაში 9.5 მილიონზე მეტი ლარი დაიხარჯა ბათუმის ბიუჯეტიდან, მაგრამ როდესაც კი დაჭირდა ქართულ ოცნებას და მაღალ ჩინოსნებს ბატონი რიჟვაძის დავალებით, რომ ამბასადორთან შემეთხოვაში, რაც ეწერა ამ პროექტის შემდგენლებს და კონცეფციის შემდგენლებს, რომ ეს არის შეუსაბამო, ხედავთ, რომ გამოიტანენ კომისიაზე, ამოიღებენ ამ სიტყვას და უკვე აღარ იქნება ამბასადორი ამ გეგმაში მოხსენებული. ქართულმა ოცნებამ, ბატონმა რიჟვაძემ გადაწყვიტა, რომ ხვალ საკრებულოს ხდომაზე ეს გენერალური გეგმა მიიღო სახეცვლილი. რას ნიშნავს ეს? ის ობიექტები, რომლებიც შეუსაბამოდ მიიჩნია ექსპერტებმა, ის ობიექტები ყველა უნდა პირველ ეტაპზე მაგალითად ამოდის ამბასადორი, შემდგომ ეტაპზე ეტაპობრივად მიყვება ქართული ოცნება და სადაც მათი ბიზნეს ინტერესი არის, რიჟვაძის ბიზნეს ინტერესი არის და ქართული ოცნების აი ამ კლანის ბიზნეს ინტერესები არის, ის ობიექტები ამოვა. ქალაქის დამცველები და სამოქალაქო აქტივისტები წლების განმავლობაში იბრძოდნენ, რომ ქალაქს ბულვარის განაშენიანების გეგმა ჰქონოდა. ამბობენ, რომ ხელისუფლებას ამ დოკუმენტში მსგავსი ცვლილების შეტანის უფლება არ აქვს. არანაირი უფლება არ აქვს ეს ამბასადორი რომ ამოიღონ, შეუძლია გამოვიდეს ეს ჩვენი საკრებულო და იმჟელოს, რომ მაგალითად არ უთი დედამიწა დათრიალდეს უკუღმა და გადაწყვეტილება მიიღონ და შესაბამისად დედამიწა ეჭიმავს, რომ არ დაუჯერებს ჩვენ საკრებულოს და ასევე შეუძლია იმჟელონ ამ საკითხზე. საკითხი დარჩება საკითხად, დოკუმენტი დარჩება დოკუმენტად და კრება დარჩება მხიარული. გენგეგმის დოკუმენტიდან ამბასადორის ამოღების შესახებ საკრებულოს თავად კომპანიამ მიმართა. ბათუმელები ამბობენ, რომ კომპანიის მფლობელი თორნიკე რიჟვაძის ახლო გარემოცვის წევრია. შესაბამისად საკრებულოს კომისიებში გადაწყვეტილება მიიღეს და საკითხს ხვალ სხდომაზე სამსჯელოდ გაიტანენ.